Moge salme vichemo zui paso politikise da kinos moqvarulebo. Minda shemoktavazot, rigit metsamete politikuri Oskarebits dajildobits ceremonia. Minda gachnobot rom Oskaris es ulamazesi statuetgebi damsadebulia saqlichi da ramoghebuli muktatsiaqiseulit. Modi davichqo dajildoba da shemoktavazet pirvel nominatsias. Tslis qurmaqrili premier-ministris nominatsiashi gamarjvebulia. Medlebe betonobizinam da pesebistvis. Didi medlebe. Shen ragida gato Saidan moitade ro shen khar. Rigure ro batonobizine khuri kh mochrili maks. Tan ikti kiera urivi khuri. Irakli, numishli khels. Moshordi akira chedrobit ukushevaro. Didi medleba batonobizine rom rasats gindet imes mejakit. Mashase vagzeleb. Nominatsiashi tslis khurmochrili premier ministri gaimarjva Irakli Kavakhidze, miulatsat. Ძალიან გახარებული ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ. ემოციები და ნერვული დაბოლოებები რომ მქონდეს სიხარულის სემრისგან მომიგორდებოდა ღაწვებზე. ეს სახალ მაგარი მყავს, მიძინებული ატომური ბომბია. ქართველი ოპენჰაიმერია ფაქტურად. ხოჩახი რაკლი ხოჩახი. ვაგძილე პოლიტიკურ ოსკარებს და ჩვენი შემდეგი ნომინაცია წლის ქალი პოლიტიკოსი და გამარჯვებულია. Am nominatsiashi mais gamemarjobit batonobidine. Irakli tslis khali politikosis nominatsiashi. Shen rogor unda gaimarjo amixseni erti. Iqos re batonobidze ogun Oskari movigo da iqos khalis roli ras damizipto. Momashord es katsro gavgijdebi. Ra shemomichnda. Tsadi regionebshi khalx shexti. Izruna chebs datel momavalze. Mashase tslis khali politikosis nominatsiashi tsardgenili iqos Salome Zurabishvili. Magra mas qanari khasiati gamoavlina. Tarats gadavtsqite rom zvel gvardiesas vasiamouno. Mei medi baqs rom saqirebis shemtkhovashi ise gverdi damidgeba es uli chelsi kalbatoni miesalmot prizi gadaetseba ekabeselias pirvel rikshi madloba minda gadavukhado chems amomrchevlebs madloba dafasebistvis madloba am prizistvis magra me minda am vashbatons vutkhra rom amrchqiala okhros khandakebit maints ver momisqidi vi რა გაყვირებს ეკა? გასკნა დაბი. არ გინდა უდარდელი მომავალი. იყავი 1%-ზე. ბოდიში ამცირე ინციდენტისთვის, მაგრამ ოსკარების დაჯილდოება სკანდალი ხდება. ვაგძლებ პოლიტიკურ ოსკარებს და შემოგთავაზებთ მომდენო ნომინაციას. აუ, ბატონობიძინა, ახლა მე ვარ უეჭველი, ხო? რა გადამეკიდე კაცო შენ? არა ხარ, არა. იქნება რამე მეორე ხარისხოვანში მაინც გამემარჯვებიოთ ბატონობიძინა. ერთი პატარა ასიამ ხელა, თითის ხელა ოსკარი რა გიხდე ბატონ, ერთი ციდა ოსკარი მინდა. ირაკლი, შენ მეორე ხარისხოვანში სამყავ ხარ. შენ ახლა შემოქმედებითი კრიზისი გაქვს და ვერ ხვდები. გრძელდება პოლიტიკური ოსკარების დაჯილდოების ცერემონია და შემდეგი ნომინაცია. წლის საუკეთესო სპეცეფექტები. ამ ნომინაციაში გამარჯვა ფილმმა მოგზაურობა კონტეინერით. რომლის სცენარისტიც, რეჟისორიც და მთავარი როლის შემსრულებელიც არის ერთი კაცი, მიხეილ სააკაშვილი. მოდი მიშა, მიიღეს დამსახურებული პრიზი. გამარჯობას. მე შემადგენლობას არაფრისთვის არ გადაგიხდი. მე მინდა მოგახსენოთ, რომ ამჟამად მუშაობ ახალ ფილმზე, რომლის პრემიერა შედგება ოქტომბრის ბოლოს. ფილმის სათაურია ივანიშვილის თავქოდ მოგლეჯილი მოგზაურობა მოსკოვში. ალბათ მიხვდით, ვინ შეასრულებს მთავარ როლს. არ ვიცი მიშა, რამდენად იხილავს ზისინათლეს ეგ ფილმი, მაგრამ ბალეშიკო. აბა მიშა, ნუ გაფოცდები, მიდი დაიწყე ახალ ფილმზე მუშაობა. ჩვენ კი ვაგრძელებთ დაჯილდოებას და ჩვენი საღამოს კულმინაცია. ახლა გავიგებთ, ვინ გახდა პოლიტიკური ოსკარების მთავარი ნომინაციის გამარჯვებული. ნომინაციაში წლის ტრაგიკომედიური სერიალი, გამარჯვებულია სერიალი ქართული ოსკების მართლობა და პრიზი გადაეცემა მის რეჟისორს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. აპლოდისმენტები მეგობრებო, აპლოდისმენტები. ოღმერთო ჩემო, რა მოულოდნელი იყო ჩემთვის ეს გამარჯვება. მე მინდა მადლობა გადავხადო ქართული ოცნების ზონდერებს, მადლობა ქართული ოცნების ტროლ ბოტებს, მადლობა ცეცკოს იმ ღირსეულ ქალბატონებს, რომლებიც ხმების მოპოვების საარჩევნოდ ყველაფერს კადრულობდნენ. სერიალი ქართული ოცნების მართლობა უკვე 12 წელია წარმატებით მიმდინარეობს და კაცმა არ იცის კიდევ რამდენი წელი გაგრძელდება. როგორც ჩამჩნიეთ, მაგიდაზე ოსკარის ერთი ქანდაკება დარჩა, მაგრამ არ გეგონოთ რომ გამომჩა რამე. ეს პრიზი დაწესებულია წლის საუკეთესო ოპოზიციური პარტიისთვის, მაგრამ იკერძოებაში რომ არ ჩამიტვალოთ, ჩვენმა ოპოზიციამ თვითონ გამორნიოს გამარჯვებული. როგორც ვატყობ, კონკურენცია დიდია. ხო და აბა მიდით, დაგიჭამიეთ ერთმანეთს.